გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ გიორგი და მე ვაპირებ იუთუბერობას. ბევრ საუბარს თავი რომ მავარიდოთ, მე დღეს ამ ვიდეოში გასწავლით როგორ უნდა გადმოვიწეროთ Minecraft-ი. შევდივართ ნებისმიერ ბრაუზერში და ვწერთ T launcher T launcher download. და ველოდებით მეგობრებო, ამოაგდებს აი ესე, ვხსნით პირველივეს და ეხლა რისთვის გვინდა? მაგალითად Windows-ისთვის თუ გვინდა ამას დავაწვევით და სხვა რამისთვის თუ გვინდა ან Xbox-ი ან რამე, აი დამნას დავაწვევით. დავაწვევით ამას. გადმოწერის შემდეგ, როდესაც მივცემთ Open-ს, შევალთ აქ download, აქ იქნება Minecraft. შევალთ ჩვეულებრივად და დააინსტალირებთ. ამოგიგდებთ აი ესე. ცოტა ხანით გაიხსნას მეგობრებო. დაველოდოთ. თმინებაა საჭირო. ხო კიდე მეგობრებო, გთხოვთ დაალაიქოთ ჩემი ვიდეოები. ანუ მეგობრებო რა, ჯერ საბსკრაიბერებზე არ ვარ ასული. მაგრამ აი ეგ ხო არის, აქ დაიწერთ სახელს, აქ release რომელიც გინდათ, არ ვიცი, release 1.10.2-ს, არა 1.7.2-ს რაღაც პრობლემა შეექმნა და გამოვედი მე აქედან. Enter the game და დაიწყებთ ჩვეულებრივად თამაშს. მეგობრებო, დღეისათვის ეს იყო, დალაიქეთ არხი. მეგობრებო რა, საბსკრაიბერები არ მყავს ჯერ.